აუდიო წიგნი მზადდება შემეცნებითი საგანმანათლებლო პროექტის რადიო კინოს ფარგლებში. სტუდია კოცის, სოკო სტუდიოს და დიოგენე 20-20-ის ბაზაზე. ბეჟან ბარდაველიძე. პერსონაჟის ხატვის პრინციპები ქართულ რეალისტურ პროზაში. მეექვსე თავი. პორტრეტის აგებულება. ოთარაან თქვრივი. ოთარაან თქვრივი ძირითადად ფსიქოლოგიური მოთხრობაა. მისი მთავარი პათოსი დედა შვილობის გრძნობა და ამ მხრივ მას იშვიათად თუ შეედრება რომელიმე ნაწარმოები. დედაშვილური გრძნობის ანალიზი და სხვა ფსიქოლოგიური პასაჟები ამ მოთხრობაში იშვიათი ოსტატობითაა შესრულებული. ილიას შემოქმედებაში სწორედ აქ აგვაქვს გამონაკლისი შემთხვევა, როცა პერსონაჟის პორტრეტის ცვლილება ფსიქოლოგიური ანალიზის საშუალებაა. შვილის გარდაცვალებამ ოთარაან თქვრივი გატეხა სულიერადაც და გარეგნობითაც. მოთხრობის ფინალში ეს მონუმენტალური დედაკაცი აჩრდილადაა ქცეული. წერალი ხას უსვამს ოთარაან თქვრივის ფიზიკურ სისუსტეს, რომ ამით დაგვანახოს იმ გრძნობის ყოვლისმომცველი ძალა, რომელმაც ასე შეარყია ეს რკინის დედაკაცი. სამწუხაროდ ოთარაან თქვრივი ილია ჭავჭავაძის ტალანტის უკანასკნელი გამოფწინებაა და ფსიქოლოგიური ანალიზის პორტრეტული გზაც მის შემოქმედებაში ამით ამოიწურება. პირი სახის ანალიზი. სახვითი ხელოვნების მკვლევარები ადამიანის სახეს პირის სახეს პორტრეტული სახის კომპოზიციურ ცენტრად თვლიან, რადგან სწორედ პირის სახეზე გამოიხატება ინდივიდუალურობა და თავის თავადი მნიშვნელობა პიროვნებისა. ბევრი მათგანი თვლის, რომ სწორედ სახის გამომეტყველება არის პორტრეტი. ამიტომ, როცა არ გქონდა პორტრეტული ხელოვნება, არც ადამიანის პირის სახის გამომეტყველებას ასახავდნენ. უფრო მეტიც, ძველი ეგვიპტის, ძველი საბერძნეთის, სირია ბაბილონის ფრესკებზე ადამიანის სახე, როგორც ინდივიდუალური სახე, არ გვხვდება. მხატვარი ასახავდა სხეულს, სახეს კი ნიღაბით ფარავდა. დაახლოებით შეიძლება იგივე გავიმეოროთ ლიტერატურული პორტრეტის შესახებაც, მხოლოდ იმ განსხვავებით, რომ ლიტერატურული პორტრეტი ინარჩუნებს თავის მნიშვნელობას პირის სახის გამომეტყველების გარეშეც, თვითონ ლიტერატურის, როგორც სიტყვიერი ხელოვნების თავისებურების გამო. აქ მრავალფეროვანმა ჟესტმა, პოზამ, ჩაცმულობამ, ნებისმიერმა ცვალებადობამ, სივრცესა და დროში და ბოლოს შესაფერ ფერმა ანტურაჟმა შეიძლება პირის სახის ჩვენების გარეშეც შექმნას საკმაოდ სრულყოფილი წარმოდგენა პერსონაჟის გარეგნობის შესახებ. კითხველის ფანტაზიას ამ შემთხვევაში გაცილებით მეტი საკვები ეძლევა, ვიდრე მნახველისას. ასევე ლიტერატურის ადრეულ ეტაპზე სახის გამომეტყველების აღწერას, საერთოდ სახის ანალიზს, არც კი ხვდებით. სახეზე მწერლის თვალი შეჩერდა მაშინ, როდესაც ყურადღება გამახვილდა პიროვნებაზე, ინდივიდზე, როდესაც ლიტერატურაში დადგა ადამიანის შინაგანი, ფსიქიური სამყაროს წვდომის პრობლემა. ჭეშმარიტი ცხოვრება გონებისა და გულის ცხოვრებაა. იგი აღიბეჭდება სახის გამომეტყველებაზე, ყველაზე უფრო ნათლად კი თვალებში. ჩერნიშევსკი: ესთეტიური დამოკიდებულება ხელოვნებისა სინამდვილისადმი, 1955 წელი, გვერდი 13. ფსიქოლოგიზმი, როგორც ლიტერატურული პრობლემა, რეალისტური მწერლობის ერთი ძირითადი ნიშანთაგანია. პროსპერ მერიმეს ერთი გმირი ირწმუნება: მე მთელს მოთხრობას ვქმნი ადამიანის სახის, მისი გამომეტყველების მიხედვით. ჩვენ უკვე აღვნიშნეთ, რომ თავის წერილებში ქართული თეატრის შესახებ ილია ჭავჭავაძე მართალი მხატვრული სახის შექმნისათვის განსაკუთრებით ხას უსვამდა სახის გამომეტყველების, მიმიკის მნიშვნელობას. ილია ვასო აბაშიძეს ექიმის როლის შესრულებისას პიესა შეშლილში სწორედ ამ მიმართულებით უსაყვედურებს. ჯერ ისა, რომ არც სახე გაეკეთებინა ისე, როგორც დამჯდარს მეცნიერს, სხვის უბედურების გრძნობელს და გულშემატკივარს კაცს შეეფერება.
ხოლო მსახიობი კოტე ყიფიანი ილიას უფრო მოსწონს იმის გამო, რომ მისი მიმიკა აზრისა და სიტყვის შესაბამი იყო. აქ ჩვენთვის საინტერესოა ორი მომენტი. ილიას მხატვრული სახის შესაქმნელად აუცილებლად მიაჩნია სახის გამომეტყველება, მიმიკა. ილიასათვის მნიშვნელობა აქვს მხოლოდ ისეთ გამომეტყველებას, ისეთ მიმიკას, რომელიც ფსიქოლოგიურად შინაგანი ლოგიკითაა გამართლებული. გასაგებია, რომ ილიას პერსონაჟის პორტრეტის დაზუსტებისას გამახვილებულ მზერას პირველ ყოვლისა მიაპყრობს ადამიანის თავს, სახეს. მისი ყველა მნიშვნელოვანი პერსონაჟის პორტრეტი აქედან ზუსტდება. რუსთაველის შემდეგ ქართულ მწერლობაში ილია არის პირველი მწერალი, რომელმაც დაწვრილებით შეისწავლა ადამიანის სახე. მისი არქიტექტონიკა, ემოციური შეფერილობა, გამომეტყველება და დიდი მხატვრული ზომიერებით გამოიყენა რეალისტური პორტრეტების შესაქმნელად. ილია ჭავჭავაძის მთელი შემოქმედება საამისოდ უამრავ, ჭეშმარიტად ამოუწურავ მასალას იძლევა. დავიწყოთ ლუარსაბის ცნობილი პორტრეტით. თავადი ლუარსაბ თათქარიძე გახლდათ კარგად ჩასუქებული ძველი ქართველი, მრგვალი. უკაცროვად არ ვიყო ამ სიტყვაზეთ, როგორც კარგი ნასუქი კურატი. დარბაისელის კაცის შეხედულება ჰქონდა მის ბრწყინვალებასა. თავი ისეთი მსხვილი, რომ თითქო იმის სიმძიმეს მორგვივი ცქელი კისერი მხრებში ჩაუძვრენიაო. წითელი, თურაშაულ ვაშლივით ხაშხაშა ლოყები, სამკეცად ჩამოსული ტრფიალების აღგზნები, ფაფუკი ღაბაბი, დიდრონი თვალები, ყოველთვის დასისხლიანებულნი, თითქოს ყელში თოკი წაუჭერიათო. როგორც ხედავთ, მწერალი მკითხველის ყურადღებას პირველ ყოვლისა პერსონაჟის თავზე, მისთვის დამახასიათებელ სახეზე ამახვილებს. ლუარსაბის თავი და პირის სახე სავსებით შეეფერება ამ პერსონაჟის იდეურ არს, ისევე როგორც მისი ბალნიანი ხელები და დამორილი სხვილი ფეხები. წერლის სიტყვებით რომ ვთქვათ, ეს ყოველი ერთად და თითოეული ცალ-ცალკე გახლდათ თავად ლუარსაბის ციტმონაბერის სულის ღირსეული სამკაული. ასევე გლახის ნაამბობში მონადირის ყურადღებას გლახას გაცნობისთანავე სახე იპყრობს. მე შევნიშნე, რომ წამოწევამ ძალიან შეაწუხა. თითქო ტკივილები აიშალნენ, ისე მტკივნეულად შეიკრა წარბები და დაეღმიჭა გაყვითლებული სახე. ის იყო სრულიად დათენთილი სნეულებისაგან. ყვითელი სახე შიგადაშიგ ტყლაფსავით ჩაჩნეული, შეშუპებული ჰქონდა როგორც წყალმანკის მქონესა. თმა და მოზრდილი ჭაღარა წვერი ჭუჭყისაგან ისე გასქელებოდა, თითქოს იმის თვას თავის დღეში არც წყალი მოხვედრიაო და არც სავარცხელი. აღწერა ჭეშმარიტად ზუსტია და ავადმყოფი ადამიანის დამახასიათებელი. ორჯერ განმეორებული ყვითელი სახე, გაყვითლებული სახე სურათის ემოციურ შთაბეჭდილებას კიდევ უფრო აძლიერებს. ამავე წესითაა დახატული ძმების პორტრეტი მოთხრობაში „სარჩობელაზეთ“. ჩერქეზულ ქუდიანი 16-17 წლისა იქნებოდა, მეორე ან 14-ისა ან 15-ისა. უფროსის სახე არ იყო ძალიან მარილიანი, იმისი ხარტე და ფირფიტა ნიკაპი, იმისი წვრილი, სწრაფი და მოუსვენარი თვალი, ჩქარჩქარი თვალთა ხამხამი ცხადად ამბობდა, რომ ამ კაცის კანში რაღაც უფხო გულია დამალული. მეორე, უმცროსი, უფროსსა ჰგავდა კიდეც და არც ჰგვანდა. ჰგვანდა ზოგიერთი სახის ასოს მოყვანილობაში, მაგრამ უფრო მარილიანი იყო. ამისი შავი და ღრმა თვალები კვახედ გამოიყურებოდნენ. წარფშეკრული იყო და გულდახურული. აკეთებს რა, ორივე პერსონაჟის სახის ასეთ ანალიზს ილიას გამოაქვს პოზიტიური დასკვნა. პირველი იმის თანაიერის მაწვილი იყო, რომ კაი კაცის კვალზე წავიდოდა. შესამჩნევი არა ექნებოდა რა, ავის კაცის კვალზე დადგებოდა, ქურდბაცაცობის მეც ვერაფერს ვერ შესძლებდა. მეორეს კი სხვა ნიშანწყალი ჰქონდა.
ჩვენთვის სავსებით ცხადია, რომ ამ შემთხვევაში ილია რამდენადმე ეხმაურება ლომბროზასა და მისი სკოლის თვალსაზრის პათოლოგიური ტიპების შესახებ. ორივე ძმის სახე სავსებით ეთანხმება ლომბროზოს მიერ დახასიათებულ ტიპებს, ქურდ ბაცაცებისა და მკვლელებისა და ასე შემდეგ. საინტერესო ფაქტია ილიას მიერ მეცნიერული თეორიის გამოყენებისა. ეს ერთხელ კიდევ ადასტურებს იმას, რომ როდესაც ჩვენი მწერალი მსჯელობდა მიმიკის გამომეტყველების შესაბამისობაზე, პერსონაჟის აზრს და მოქმედებასთან იგი ეყრდნობოდა თავისი დროის მეცნიერების მონაპოვარებს და არა მხოლოდ საკუთარ მხატვრულ ალღოს. ილიასეულ წიგნებში ხვდებით ფართო მეცნიერულ ლიტერატურას ფსიქოლოგიის სხვადასხვა საკითხებზე, მაგალითად ლომბროზო გენიალობა და შეშლილობა, ჰიუგო მოგონებები, აღზრდა და შთამომავლობა და სხვა. მრავალი ხაზგასმა და აღნიშნა გაკეთებული ილიას ხელით მოწმობს, რომ მწერალი გულმოდგინედ ამუშავებდა ამ ლიტერატურას. ცენტრალური ადგილი უჭირავს პირისახის აღწერილობას გიორგის პორტრეტშიც. ერთი ჯმუხი და ძარღვიანი ყმაწვილი კაცი დადგა, კუპრივი შავი და კარგად დაკოკრებული წვერულვაში ლამაზად უხდებოდა მის შავგრემანს და მოხდენილად მოყვანილს სახესა. თვალებით მეტად სანდომიანი იყო და უფრო უკეთესი იქნებოდა, რომ მისი დიდრონი ქორული თვალები უფრო მრისხანედ არ გამომეტყველებდნენ. თვალთა მეტყველების ჭექას აძლიერებდა გადაბმული წარბები. ეს მარილიანობა სახისას ბევრს უშლიდა. ამის გამო კაცი უნებურად თვალს მოარიდებდა პირველი თვალის მოსწრებაზეთ, ხოლო რამდენსაც უფრო დააკვირდებოდით მის პირის სახეს და თვალებსა, უფრო და უფრო მოგეწონებოდათ გიორგი. ზავრის წერილებშიც ილიას ყურადღება პირველ ყოვლისა იამშიკის პირ დაუბანელობამ და თავ დაუვარცხნელობამ მიიპყრო. იქვე ჩემს მოხევეს ჩამოეფხატა ბანჯგვლიანი ქუდი თვალებზე და ისე გარინდული იდვა გონიერ უნაგირზედ გადაბოტებული. ადამიანის სახის დამუშავებისას ილია ჭავჭავაძე განსაკუთრებულ ყურადღებას აქცევს გამომეტყველებას, თვალებს. ილიასათვის თავისთავად არავითარი მნიშვნელობა არ აქვს თვალწარბისა თუ ცხვირპირის ემოციურ ელფერს, არამედ იმას, თუ რა გამომეტყველებას, რა იერს ანიჭებს ყოველივე ეს სახეს. ამაში დავრწმუნდებით თუ დავაკვირდებით ზემოთ მოყვანილ მაგალითებსაც. არ შეიძლება მკითხველის ყურადღება არ მიიპყროს ლუარსაბის დიდრონმა თვალებმა, ყოველთვის დასისხლიანებულნი რომ არიან. სხვა შემთხვევაში ილია არც მალავს, რომ მისთვის სწორედ თვალებია მრავლის მთქმელი. უფროსი ძმის პორტრეტი სარჩობელაზეთ, ჩქარ-ჩქარი თვალთა ხამხამი ცხადად ამბობდა, რომ ამ კაცის კანში რაღაც უფხო გულია დამალული. ასევე, რამდენსაც უფრო დააკვირდებოდით მის პირის სახეს და თვალებსა, უფრო და უფრო მოგეწონებოდათ გიორგი. თუ რაოდენ მნიშვნელობას ანიჭებს ილია პერსონაჟის თვალებს, ნათლად ჩანს ზოგიერთი მისი დაუმთავრებელი მოთხრობიდანაც. დიამბეგობის ერთ-ერთ ვარიანტში თვალების მიხედვით მწერალი ახასიათებს გმირის სოციალურ და ზნეობრივ სახეს. ბეჟან კალმახელიძეს აქვს თვალები საოცრად სწრაფნი და წვრილნი, ასეთი თვისებისანი, რომ თაფლს სთხოვს ოდეს უყურებს ძლიერსა ამა ქვეყნისასა. ესე იგი უესდის ნაჩალნიკსა, სოვეტნიკსა და სხვა, და რისხვას აქუხებს ოდეს უყურებს უძლურსა ამა ქვეყნისასა. ესე იგი გლეხსა. იგივე თვალები ნუგეშის ცემულნი, ოდეს შეხარის დიდარსა ამა ქვეყნისასა. ფიქრობთ, მოყვანილი მაგალითებიდანაც ცხადია, რომ ილია უბრალოდ კი არ აგვიწერს სახეს, არამედ იძლევა ამ სახის ანალიზს ფსიქოლოგიურად დასაბუთებულს. ილიასათვის სახე მეტყველია, რაღაცის მთქმელი, და აქ პრიმატი თვალებს ეკუთვნის. ლუარსაბს დასისხლიანებული თვალები აქვს, როგორც რომელიმე პირუტყვს. გიორგის თვალები მარილიანობის სახისას ბევრს უშლიდა, მაგრამ იმავე თვალებს, რამდენსაც უფრო დააკვირდებოდით, უფრო და უფრო მოგეწონებოდათ გიორგი. თვალები ბეჟანისა და მისი ძმის ხასიათის გამომხატველია.
მთლიანად თვალების მიხედვითაა დახატული ბეჟან კალმახელიძის სოციალურის ნეობრივი და გარეგნული სახე. თვალები იტაცებს მწერლის ყურადღებას კატოს გარეგნობაში და უმტკიცებს მას, რომ პატრონი ამა შავი თვალებისა ჩვეული იყო ფიქრსა. თვალები ამჟღავნებს განდეგილის სათნო ბუნებას. მისთა მცხრალ თვალთა ღრმა მეტყველება ესოდენ იყო წყნარი, კბილი, თითქო მათშიგან ჩასახლებულა თვით სათნოება, კდემით მოსილი. წყემსი გოგონას დიდი სილამაზეც თვალებია. ეშხითა მფრქველოსა მისსა შავს თვალებს, თვით ცეცხლის სითბო ეცილებოდა. ილია რთულ ფსიქოლოგიურ განცდებს ეძებს პირის სახეზე და ამ თვალსაზრისით მას ბევრი შესანიშნავი მიგნებაც აქვს. მაგალითად, ილიასთვის ცნობილია ის ფსიქოლოგიური მოვლენა, რომ ყურადღების გამახვილება თვალსაზრისის შეცვლას იწვევს. გიორგის მრისხანე გამომეტყველება იყო იმის მიზეზი, რომ კაცი უნებურად თვალს მოარიდებდა პირველი თვალის გასწორებაზეთ, ხოლო რამდენადაც უფრო დააკვირდებოდა მის პირის სახეს და თვალებსა, უფრო და უფრო მოგეწონებოდათ გიორგი. იგივე მოვლენაა დაფიქსირებული კატოს პორტრეტშიც. სახე არ იყო ძალიან ლამაზი, მაგრამ რაც უფრო ბევრს უყურებდი, უფრო და უფრო მოგწონდა. იგივე მოვლენა უნდა იყოს აღწერილი გლახის ნაამბობშიც. ძალიან გაქელილი ჩანდა დაუნდობელ ცხოვრებისაგან, მაგრამ იმაში იყო რაღაც იმისთანა, რომელიც ამტკიცებდა, რომ ცხოვრების ქარიშხალსა ჯერ კიდევ არ გაუქრია მისი სული სიცხოველე და სიძლიერე. რთულ ფსიქოლოგიურ განცდებს ხედავს ილია ადამიანის სახეზეთ. გლახას უბადრუკი გარეგნობა ხელს არ უშლის მწერალ მონადირეს მის სახეზეთ თვალში დაინახოს ამ კაცის ნამდვილი არსი. გასაცვიფრებელ ოსტატობას ამჟღავნებს ილია ჭავჭავაძე ადამიანის სახეზე აღბეჭდილი ემოციების აღწერისას. წერლის ხედვა საოცრად ნათელია, დაჟინებული, ხოლო ხელს მხატვრის ყალმით გამოჰყავს თითოეული ნაკვთი. აქ ფსიქოლოგიური დაკვირვება იმდენად ზუსტია, რამდენადაც პლასტიკურია ხელწერა. მაგალითად, კაცია ადამიანი. დარეჯანი და ლუარსაბი ჯერ არ დაბადებული შვილის გამოღრეობენ. ლუარსაბი ღვინოს აძალებს თავის კნეინას. დარეჯანმა ჩამოართო ჭიქა, მაგრამ ისეთის მორცხობით, ისეთის თვალების ხამხამით და გემრიელი ღიმილით, რომ მე მაშინვე მიხვდი, რომ კნეინა უამისოდაც გადაკრულია. ჩამოართო და გადაჰკრა. სასაცილო რამ იყო კნეინა, ღვინო თანდათან ეკიდებოდა. ლოყები აუხაშხაშდა კიდეც. ტუჩებს ღიმილი მიეკრა ზედა და აღარ შორდებოდა. ქვევითა ტუჩი ძირს ჩამოეშვა და დორბლმა დენა დაუწყო. თვალები აემღორა და თავის თავად ეხუჭებოდა. ლუარსაბიც დაითრა. დარეჯანი სულ თავს აცანცარებდა და შესცინოდა. ასევეა ზუსტად ლუარსაბის მდგომარეობის აღწერა საშინელი სიზმრის შემდეგ. მაშინ კი თვალები დააჭყიტა. ჯერ კიდევ სიზმრის შიშზარი ისევ უბზუოდა თავში, ასე რომ სულელსავით გაშტერებული და ფილაქანზედ გაშოტილი პირღია დარჩა. ისეთი შეშინებული იყო, რომ სიკვდილის ფერიედო ოფლიან სახეზედა. იქვე დარეჯანი წამოჭდა და მხოლოდ მაშინ დაინახა, რომ ლუარსაბი გაფითრებული უძრავად გდია და სულელსავით დაშყეტია უგუმური თვალები. გმირის სახე და გამომეტყველებაა ილიასათვის თავარი ასე თუ ისე მნიშვნელოვანი სიტუაციაში. წერალი იმწამსვე აკვირდება გმირის სახეს, მასზე ასახულ ცვლილებებს. ილიას აინტერესებს ეს ცვლილებები, იგი მათში გრძნობათა გამოვლინებას ეძებს. გლახის შემაძრწუნებელმა გარეგნობამ შეძრა მონადირე. გეზიზღები განაშე, კაი კაცო, ჰკითხა დაგვემილი ხმით. მე ის ხმა გამკიცხავ ხმად მეჩვენა. მე შევხედე და ერთი მწუხარე თუ ძულვარე ჩემი შემარცხვენელი ღიმილი დამხვდა იმის სახეზე და მე შემრცხვა და მაშინვე თავი დავხარე, ვერ გაუძელი იმის თვალების მკაცრ მეტყველებას. გრძნობდი, რომ ჩემი სულმოკლეობის სირცხვილმა სახეზე ცეცხლი მომიკიდა ამ კაცის თაბამ კითხვაზეთ. აქ რთული ფსიქოლოგიური მომენტია დაჭერილი და ორივე შემთხვევაში სახეზეა ანალიზის ობიექტი.
მონადირე ხედავს არა მარტო მოპირდაპირე სახის ცვლილებას, არამედ გრძნობს საკუთარ სახესაც. ფსიქიური განცდის ზუსტი აღწერა გვაქვს აგრეთვე, როცა გლახა თავისი სიყრმის მეგობარსა და აღმზრდელს, თავის მოძღვარს იცნობს საზიარებლად მოსულ ბლაღოჩინში. რა წამსაც გლახამ ბლაღოჩინი დაინახა, თვალები ცეცხლსავით ისევ სიცოცხლით აენტო, რაღაც იოცა და ისეთნაირად დააკვირდა ბლაღოჩინსა, თითქოს რაღაცას იგონებსო, თითქოს ჯერა კიდეც და არცას ჯერა ის, რასაც თვალით ხედავდა. ორჯერ თუ სამჯერ თვალები მოიფშუნიტა, თითქო რაღაცა უშლის ხილვასა და კარგად ვერ აღგრძნობსო და ისევ იმავე გაოცებით ბლაღოჩინს გარინდებულმა მზერა დაუწყო. მერე თითქოს ეშმაკის გაფრთხობა უნდოდაო, პირჯვრის წერას მოჰყვა და თვალი უფრო და უფრო დააცქერა ბლაღოჩინსა. იქვე აღწერილი ასევე ზუსტად ბლაღოჩინში გამოწვეული საპასუხო გრძნობაც და ისევ სახის მეშვეობით. ბლაღოჩინი საცოდავად გახდა, გაფითრდა, ნაცრისფერი დაედო სახეზეთ, ენა ჩაუვარდა, სიტყვა მოეჭრა, თითქო თვითონ იყო ამ საცოდაობის მიზეზი. ვიმეორებ, ასე თუ ისე მნიშვნელოვან ფსიქოლოგიურ სიტუაციაში წერალი დაუყოვნებლივ პერსონას შეხედავს სახეზე და იქ ეძებს სათანადო გრძნობასა თუ ემოციის ნიშანს. ღარიბ დედაკაცს ქმარი უკვდება და ამის შესახებ ღდელს აცნობს ტირილით: მე ღდელს შევხედე. ერთმა მწუხარების ფერმა გადაჰკრა სახეზეთ, დაღონდა, წარბი შეეკრა, თითქოს გულში ისარი გაეყარაო. ერთი გლეხის ხუმრობაზეთ ხალხმა გაიცინა, ღდელსაც ღიმილი მოერივა, მაგრამ მარდად შეიკავა სიცილი. აქ სახე თითქოს საპროექციო აპარატითაა მოტანილი მკითხველთან. ფართო პლანი. საერთოდ ილიას ასე შეჩვევია, როგორც კი დავინახეთ დარეჯანის პორტრეტშიც. იგი უეცრად გამოყოფს პერსონაჟის სახეს, ახლოს მიიტანს და დაგვანახებს ყველა ნაკვთს, ნაოჭს, მიმოხრას. პეპია გათხოვებაზე ჩამოუგდებს სიტყვას თამროს: იმას შერცხვა, ალმური აუარდა ლოყებზეთ, თავი ჩაღუნა. ვერაფერი ვერ უთხრა რა მამას პასუხად. იქვე: თამრომ ერთი შემოხედა ქვეშქვეშად მამასა და მერე ღიმით ისევ ჩაღუნა ლამაზი თავი. წერლის თვალს არ ეპარება გრძნობათა უეცარი გაელვებაც კი პერსონაჟის სახეზე. უფროსმა ღიმილით ჩამოართვა ეს დაცინება და ლაქუცითაც. უფროსმა უფრო წარბი შეიკრა და რისხვამ ელვასავით გადაურბინა სახეზეთ, მაგრამ თავი მალე შეიკავა, ეტყობოდა რომ გულის მოძრაობას მოერია. სარჩობელაზეთ მთლიანად ამნაირადაა გახსნილი უმცროსი ძმის სახე ამ შესანიშნავ ნოველაში. უფროსი ძმა განუწყვეტლივ ლაპარაკობს, ხოლო ამ ლაპარაკის შეფასებას წერალი გვიჩვენებს უმცროსი ძმის სახეზე. უფროსი ყვება თუ ისინი მოწაფეები, როგორ გაძარცვა ვიღაც რუსმა. უმცროსი მთლად უფრო აირია, ვიტრიალდა, ზურგი მეურმეებს და თავი ძმას შეაქცია. დაიწყო უაზროდ ყურება და მერე დაჟინებით დააცქერდა ჩამავალს მზესა. უფროსი უფრო და უფრო შეტოპავს სიცრუეში. უმცროსი მოუტრიალდა ძმას უფრო გულამღვრეული და გაჯავრებული ვიდრე წინათ. პეტრეს გულკეთილობაზეთ კი უმცროს წარბი გაეხსნა. მოღრუბლულ სახეზეთ რაღაც სიამოვნების ფერმა გადაჰკრა. ერთობ მისი სახის გამომეტყველებამ განცვიფრებული სიხარული გამოსთქვა. თითქოს ადამიანის გულკეთილობას პირველად შეხვდაო და უკვირსო. უდავოა რომ უმცროსი ძმის სახის შექმნაში ილია ჭავჭავაძე მიმართავს სახის ანალიზს და ამნაირად თელს ნოველაში შეაქვს ფსიქოლოგიზმი. ეს მით უფრო გამართლებულია, რომ როგორც ეს იმ ცნობილ წერილიდან ჩანს, უმცროსი ძმა მოაზროვნე, საინტერესო სულის ადამიანია. ამ შემთხვევაში პორტრეტული ხერხი საერთო მხატვრული სახის მნიშვნელოვანი ელემენტია.
ილი ადამიანის სულის დიდი მესაიდუმლეა. ეს კიდევ ერთხელ დასტურდება პორტრეტული მასალის ანალიზით. გადაუჭარბებლად შეიძლება ითქვას, რომ პორტრეტული მასალა საამისოდ ერთგვარ სასინჯქვად შეიძლება გამოვიყენოთ. თუ მართალია ის, რომ ადამიანის სახე ადამიანის ფსიქიკის სარკეა, მაშინ ილია ჭავჭავაძის შემოქმედება დიდ მასალას მოგცემს სათანადო დაკვირვებისათვის. ადამიანის სახის შესანიშნავ ცოდნას ამჟღავნებს ილია ჭავჭავაძე ოთარაანთ ქვრივში. ჭეშმარიტად დიდი ოსტატის ხელით განალაგებს ილია პერსონაჟებს მოქმედების ადგილას. მომაკვდავ გიორგის, შვილის სასტუმალთან დაჩოქილ დედას და მტირალ ანგელოს, კესოს. განალაგებს და უთვალთვალებს ტკივილებისა და მწუხარების განცდათა გამოვლინებას ამ სამთა სახეზე. წერლის თვალს არ ეპარება არცერთი ჩრდილი, არცერთი ნაკვთი და ნიუანსი. ამან განაპირობა ის დიდი ფსიქოლოგიური ტრაგიზმი, რომელსაც ეს სცენა ახდენდა და ახდენს მკითხველზე. შვილო, გიორგი, აბა ერთი მომხედე შენს დედას, რა დაგემართა? ვაჟკაცი რამ გძლია ასე, რომ დედისთვისაც თვალს არ ახელ? შვილმა იგრძნო დედის ხელი თავის გულზეთ, თუ ხმამ დედისა გამოაბრუნა. ეს კი იყო, რომ თვალი გაახილა და უღონოდ მოატარა გარშემო. მალე ისევ მიელულა თვალი, ისევ დაეხუჭა და ტუჩებსღა დაუწყო ტოკვა. თქმა უნდა და ილაჯი აღარ აქვს. დაიკვნესა დედამ. მის თქმაზეთ ორი სხვილი ცრემლი ჩამოუგორდა თვალთაგან და გაფითრებულ ლოყებზე ნავალი დააჩნია. თითქომ დუღარე ტყვია იყო და საცა გაიარა ამოსწვაო. სახე კი არ უტიროდა. არა, გაკერპებულმა დედამ სახეს არ ამოაბეჭდინა მწვავე ტკივილი გულისა. ძილის ძალად გაყინული ცრემლი კი დაადნო ცეცხლ მოკიდებულმა გულმა და ძალის ძალადვე შეუპოვრად შეკრულ სახეს ერთი ძარღვიც ვერ შეუშალა. გიორგიმ ორიოდე წვეთი ჩახყლაპა, თითქოს მოსულიერდა, თვალი ხელახლა დაახილა, წყნარად მიატარ-მოატარა და უეცრად გაშტერდა. დედამ შვილის თვალი სისწრივად გაიხედა და დაინახა მტირალი კესო. არჩილმა გაოცებით შეხედა კესოს. კესოსაც ელდა ეცა, გაფითრდა, გაშრა, გაშტერდა. კესო ტირილით მივარდა და თვალცრემლიანმა შუბლზე აკოცა გიორგის. თავი რომ აიღო, ცრემლი მოსწყდა და მომაკვდავს გულზე დაეცა. ეს ცრემლი თითქოს უკვდავების წყაროს ეპყურა, იამა, გაუხარდა, მოსულიერდა, თითქოს მომავალი სიცოცხლე უკანვე დაუბრუნდაო. ილია ჭავჭავაძე აღნიშნულ ეპიზოდში ადამიანის გულის ღრმა ცოდნას ამჟღავნებს და ადამიანის ფსიქიურ მდგომარეობას ასახავს წმინდა მხატვრული საშუალებებით. უპირატესად ფსიქოლოგიაში ეგრეთ წოდებული გამომსახველობითი მოძრაობებით, ჟესტით, მიმიკით. აქ ილიას მხატვრული ოსტატობა ერთხელ კიდევ მთელის ძალით გამჟღავნდა. მოკლედ, პერსონაჟის პირისახის ანალიზს ილია ჭავჭავაძის შემოქმედებაში მეტადრე პროზაში მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს. ილიასათვის სახე არის პორტრეტის კომპოზიციური ცენტრი. მისთვის თავისთავადი მნიშვნელობა არ აქვს სახის არქიტექტონიკურ ანალიზს. ილია სახეზე ეძებს პერსონაჟის გრძნობათა და ემოციათა ანარეკლს. ამიტომ ზუსტად ფსიქოლოგიური ცოდნით აგვიწერს იგი პერსონაჟის გამომეტყველებას, თვალებს, სახის მოძრაობას თუ შეფერილობას ამა თუ იმ სიტუაციაში. ილია პერსონაჟის სახის ანალიზს იწყებს პერსონაჟის საერთო პორტრეტული დახასიათებისას ყისვე და სრულყოფს აზუსტებს მოქმედების განვითარებისას. ცხადია გადახვევები ამ წესიდან გვაქვს, მაგრამ ჩვენთვის საინტერესოა არა გადახვევები, არამედ ძირითადი მიმართულება, წამყვანი ტენდენცია. აუდიო წიგნი მზადდება შემეცნებითი საგანმანათლებლო პროექტის რადიო კინოს ფარგლებში. სტუდია კოცის, სოკო სტუდიოს და დიოგენე 20-20-ის ბაზაზე. ბეჟან ბარდაველიძე. პერსონაჟის ხატვის პრინციპები ქართულ რეალისტურ პროზაში.